მოგესალმებათ ცელქი მამა და ცელქი ბავშვი. გილოცავთ ყველას, გილოცავთ 2026 წელს დაესწარით მრავალს და გისურვებთ ოცნებების, სურვილების ახტენას. დღეს რა უნდა ვიცელქოთ? მოიცადე, მე ვიცი. მე ვიცი, მე მოიცადე. მზად ხართ? მოგწონთ მეგობრებო ჩემი ახალი წლის შესაფერისი სათვალეები? მზად ხართ? ტადამ! კეთო. ასე უფრო ჯობია. გიხდება. შენც ვაუ ნახეთ რა მაგარია. მოგწონთ ჩვენი ნაძვის ხე? მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ როგორია ეს ნაძვის ხე და თქვენ როგორი ნაძვის ხე გაქვთ გითხარით კომენტარებში. ამაზე დიდი, პატარა თუ საშუალო. ელო ჩააქრო ჩუქი ფუტკარი გამოჩნდება. ნახეთ რა მაგარია. ეს ნახეთ. აუ ნახე რამ ნახე? ეს სანთელია ხო ელენე? კი. ა მოუკიდეთ რა ცოტა ხანი. არ მოუკიდო. მოიცა, მოუკიდე, ე, მოიცა? ეს რა ვაფეთქო? არა, იმას მოუკიდე, ჯობია. კარგი. გასწორე ოღონდ. ცოტა კიდე. ნახეთ რა საყვარელია. მიდი, მიდი, მოეკიდე, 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 მოეკიდე. არ ეკიდება. იეს, მოეკიდა. ამას არ მოუკიდო? არა, არა. ო, კარგი. მე ხო ცელქი მამა ვარ, რა გჭირს? ა. მერე სად გადააგდე? საო, ისე სად გადავაგდე? აა, მოიცა, მე ვიცი რას უნდა მოუკიდო და რა უნდა ავაფეთქო თუ გავისროლო. ერთი იდეა მაქვს. მე ვიცი. ნახეთ. უნდა მოუკიდე. უნდა მოუკიდო. მზად ხართ ბავშვებო? ახალი წელი მოვიდა. ა მოიცა თავი? თავი არა აქვს? უჰ, კი თავი აქვს. უჰ. და ჩვენ უნდა გავისროლოთ. რამდენ სვალავს? ხუთი გასროლა. რამდენი? ხუთი გასროლა. მოიცა, სახლში არა. არა. შქარა! რა მაგარია? კამერა მოდი. რა მაგარი იყო ისე? ფანჯარა რა დროზე გავაღე თორე სახლში გავარტევო და ია ჩვენ ხო ცელქო, ცელქი, ცელქი მამა, ცელქი ბავშვი. შეგამეტყველთ დაალაიქეთ ვიდეო. ელო, აქ რეებია, რას ცელქობ ახლა მითხარი? ამით უნდა გადავიღოთ მეგობრებო დღეს შორტ ვიდეოები, შეხედეთ. ეს ანახე როგორ დადის? გავწიო. მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს ნახეთ ამ რაღაცა დაიკავე ხელში. მე. თუ შენ გავწე. კაი, მე გავწე. აა! ობობა. მაგრამ ეს არ არის. ჰა, შენ ეს გავწიე. კარგი. მიდი. ოპა! მე მაინც არ შემეშინდა. კაი, ნახე აბა, ეს არ ნახე ფაყად. შეხედეთ. უ, ნახეთ რა მაგარია. და მე დავიჭირე? კაცე? ნუ ის. დავიჭირე. დავიჭირე! ნელა მა. ნახეთ მეგობრებო, სტიჩი! რომელი მოგწონთ, რომელი სტიჩი კომენტარებში დაგვიწერეთ. აჰა. და ამას მე აქ ჩავდებ. არა. არა, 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 არ ჩადო. არ ჩავდო? კარგი ხო. შეხედე რას ვიზამ? რა? არა, არ ქნა, დაშვები, დაშვები, შეხედე. რა ცელქია, რა ცელქი ბავშვია ნახეთ, უცებ არ ქნა. კაი, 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 всё, всё, всё. არა, მომკლავენ იცოდნენ რომ დახონ სახლში. შენ ხო მარტო ვარ სახლში? მარტო სახლში? Yes! კარგი, ახლა მიდი აწყვე. არა. დაგეხმარები. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ეხლა უნდა ავაწყვოთ თავიდან ნაძვის ხე. ნახეთ, ელენე უკვე აწყობს. როგორცა ელენე შეხედე ეს რაღაც უნდა შევარმატოთ. აა. მე მგონა სულ თავი. სანამ მოგვისწრეს სახლში მანამდე. ეს ჩვენი ნაძვის ხე, რომელიც ელენემ წააქცია, ხო ელენე? და იმედია მე არ დამრავლდება. ელენე მე არ ვარ, მე ვარ ცელქი. ცელქი ბავშვი. ბავშვი. აი ასე მეგობრებო, ეს არის ჩვენი ნაძვის ხე. პატარა, მაგრამ ლამაზი. იმედია არ მიხტებენ არაფერს. გარეთ წვიმს და გვინდა რომ თოვლი მოვიდეს და ჯერ არ თოვს. თოვლი გვინდა, თოვლი გვინდა, თოვლი გვინდა და იმედია მალე მოთოვს. სახაწლო ბუშტი. ო, რა შვები ელო? ო კიდე. ვაუ! ნახეთ რა მაგარია. ო, ოხ, რა ცელქი ბავშვი ხარ, ნახეთ რა ქნა. აუ, მეც მინდა. ეს ჩამოვარდა. ო, ხელი დამწვა, ხელი, ხელი. სად წავიღო, სად, სად, სად? მომეც მე. ო! ვა! მეგობრებო, ჩვენ ახლა გამოვედით სად? პადიეზში და აქ უნდა ავაფეთქოთ ასევე თქველი უფრო ხმა იქნება რა, მაგარი. დავდოთ ასე ელო. მე დავუჭერ კამერას. მიღე? მომესანთ. ბავშვებო, ეს არ გაიმეოროთ. ელენე, ცელა. ჩვენ კანისკენ გავიქცეთ, ნახე? ან მომესა პირ. ახლოს ხო და მომიწვა მე. კამერა მომიწვა. ჩვენ კამერისკენ უნდა გავიქცეთ? ხო, ჯერ არა. გავიქცე. ელო, გამიკეთე შენი სახალწლო სათვალე. ნახოთ როგორ მიხტება. დაწერთ კომენტარებში ბავშვებო მიხტება თუ არა. იუ. მე ჩემს სათვალებს გავიკეთებ. მიყვარს ნაძვის ხე. აუ, ისე სახალწლოდ კომენტარებში დაგვიწერეთ ბავშვებო თოვლის ბაბუა რა მოგიტანათ? რა მოგიტანათ? ჩვენ აქ ბევრი ტკბილეული გვიდევს, აქ, აი აქ. და ელენეს ბევრი საჩუქრები მოუტანეს, რომელიც ნელ-ნელა გახსნა. კიდევ ერთ საჩუქარს მოუტანს. ერთი არა. ხო, რამოდენიმე საჩუქარს მოუტანს. მე საჩუქარი არ მინდა. გარეთ არ თოვს მეგობრებო და ძალიან წუხარ და თუ მოკლედ მოთოვა გარეთ, ჩვენ ისევ გადავიღებთ მომდევნო სახალწლო ვლოგს, სადაც ვიქნებით ჩვენ, ცელქი მამა და ცელქი ბავშვი ასე რომ იაქტიურეთ ეს ვიდეო ყველამ დაალაიქეთ და მეორე ნაწილიც გამოვა და მესამეც და უამრავი ნაწილები მეგობრებო. ჩვენ ეხლა უნდა გადავიღოთ მე და ელენე შორტ ვიდეოები. მოკლედ, ჩვენი არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, აგრეთვე დაგვაფოლოვეთ TikTok-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე. ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი, სამივეს ლინკი და ასე რომ მეგობრებო, მრავალ ახალ წელს კიდევ ერთხელ დაესწარით და ყველაფერ კარგ და საუკეთესოდ გისურვებთ და ჩვენ კიდე მოკლედ ასე მხიარულად სულ გადავიღებთ ასეთ ვიდეოებს. თქვენ კიდე გვჭირდება რომ თქვენ გვჭირდება რომ ვიდეო დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და თუ არხი არ გაქვთ გამოწერილი, არხი გამოიწერეთ და ეხლა დროებით დაგემშვიდობებათ ცელქი მამა და ცელქი ბავშვი და რაღაცა უნდა ვქნა იქ. რა შვები? აუ. ელენე ეხლა ისე რაღაც რა ქენი გატეხა? რატო გატეხა? აუ შეხე რა ქნა გატეხა? მე ხომ ცელქი ბავშვი ვარ. შენც გატეხე. მეც გავტეხო? ხო. გავტეხო? ნეტა რა გავტეხო? არ გადამიგდია. <gasps> ეს გავტეხო? ხო. გატეხე. გავტეხო? კი. 3. არ ტყდება. არა. ამაზე მიაჭარ ხუნიას. всё. ესე? მასე? მასე არა. გატყდა, არ გამიტეხია, არ გამიტეხია, ნახეთ, აი, მთელია და ეხლა მე ამას ნაძვის ხეზე ჩამოვკიდებ. მეგობრებო, შეხედე ის აღებს გამოიწერეთ არხი. თითი. აა, თითი. კარგი მეგობრებო, მოკლედ ჩვენ მე თუ მიკბენს, მე არ მკბენს. დროებით დაგემშვიდობებათ ცელქი მამა და ცელქი ბავშვი, კარგად.